მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის ჩვენი პროექტის პირველი ეპიზოდი. დღეიდან ჩვენ უწყებთ კვებაზე ორიენტირებულ გადაცემას. ანუ ჩვენ ვიქნებით ორიენტირებულნი კვებაზე. ერთმანეთს ვეჯიბრებით მწვანე და თეთრი გუნდები. დღევანდელი დღისთვის შევუკვეთით ხუთ სახეობის შაურმა, საიდანაც უნდა გამოვიცნოთ რომელი შაურმა. დღევანდელ ეპიზოდში მიიღებენ მონაწილეობას შემდეგი შაურმები. ეს არის ოკეი შაურმა, მაგ შაურმა, ბინგოს შაურმა, დონჩიჩო შაურმა და გზანის შაურმა. დავიწყეთ. მოკლე? დავიწყეთ. დავაი. ანუ გონია საყო. იმიტომ რომ ცოტა რაღაც ჩახოთული იყო რა შედარებით რა. ციცაკასაც რაღაც თავისი ის კონდა. ხო და ანუ დას ისეთი სპეციფიური ეფექტები აღარ აქვს, მაგრამ იქ ხოლმე. ხო რა თან რაღაცა соусიც თითქოს დანისკენ წავიდა უფრო. ჩემი აზრით პლანია. დას ვაფიქსირებთ. ერთხმად. გენიესები ვართ. შაურმის ექსპერტები ვართ რა. საღო, აი ხო გითხარი. ეგრე რა. უგა ჩამოთხელი. ჩემ მოძებნო სატარი შოუ არ დავდი საითარი აი მიდი დავდი სატარი შოუ დაიცო ბიკო შოუ ნა ისე მე მგონი მახშავა აა მე ამიტომ შემკვა მაინც და მაინც მიწისა რაც არ იყო ვა გუგა ეხა მომისტულოთ წავიდეთ გამორიცხოთ დონჩიჩო არ არის არა ოქშაურმა არ არის არ არის ბიჭო, ბინგოში და მაგ ბინგო არ არის, მაგ შაურმა. რატო არა ბინგო? ბინგოს ტკბილი გემოაქვს. ტკბილი რა? ტკბილი კეჩუპი უფრო ტკბილია, რა. ბიჭო, ამ ბინგო არ მაგ შაურმა. მაგ შაურმა, უფრო მაგ შაურმა მოგია. ჩა, ტკბილი მაგია. ჩა. მაგ ბინგო უგემურია და ესა არის უგემრიელი. მაგითო, მაგ შაურმა. აუჩი, აი არა, შეიძლება თუში. ეხლა წინ ვარ და შეგვიძლია 7-ად გავაგზავნოთ. ხა რა უნდა მოვიგოთ? ხა და დავადასტუროთ რომ მართლა უფრო ძლიერები ვართ. ხა ეს რა გამიგია? ვიცი რა წერ. მაქშაურმა. რა მაქშაურმა? შებოლი იმის უძო იმის. ოქშაურმა რა? მაგალითად, ნაკვეთქალზე ოქშაურმა. გავაფიქსირებ მას. ოქშაურმა, ოქშაურმა. ჩარტ. ბიჭო. ძალიან ძლიერები რატო ვართ? მოვიდა მოსულა. ეხა თუ ვერ გამოვიდა ჩაშია. აგა მე პოზიციაში აღარ შემაძლია. მე ეს რომ ვიყურები მე მგონდეს გელაპოჭა. გიხოთ. აი აი. ვაფ. ფაბეთი არ მაქვს. მაკია? იგი არ შეგულ დანი. მოკეია. და ეს გასაკვირია თქო. ბიჭო, ეს გზანია. მაქს რაღაც გემოაქვს ეს სტანდარტი. ყარი იყო თუ ასო. აუკი. თუ კონტროლი. ნა, ნა. ნა, მაგ შედარებით ის არის. ეს ჩვენ დაკონტროლებული. ხო, ჩვენ და ჩვენ გზანი. საჩი მეგონი მაქს. ან მაკია ან გზანი. აი ჯეი. ჯე ირანი ეს ნო ჩა ჩა გავგე აი მე რა მაგი ხო არა რა კიდე არ წამაგებინო ოი მაგია თუ და მაგი მაგი დავჭარ კაროჩი ოჭი დანი კარჩე წინკი ვარ მაგრამ 2:0-ს დამაჯერებლად ვიგებ. ფაქტი არის ძლიერები. ფაქტი არის. ქემონების რეცეპტორები გოკი დიალოგ დონეზე გამიტარებული მე და ვასკის რა. სიმყარე არის ცოტა. მმ. მეგონი ბინგო ინგომ უნდა იყოს, იმიტომ რომ მაქსიმუმს არ გეუბნება და დანიშნულების გემო უკვე ვიცით გავხსნით და არაფერი აა ვახსოვს ეგენო. ბიჭო, ოქშაურმა ძალიან სპეციფიური გემო იყო შემოვლია და
ბინგო რა, ჩემი არის. მაგ შაურმა ხო არის, ბიჭო, რაღაცა მაიონეზი იყო, ძალიან, ძალიან სპეციფიკური რა. ბინგო არის, ამბო, ბინგო, ბინგო. დაუფიქსე. აი მოდი ამ ეტაპზე დაგერთა. ხო რა გადა. აკდანი ხო გითხარი შეჩემა. კიდე გდანი, ხო? რანაირი გუ. ეს ბინგოა, ბიჭო. მართლა ნუ თუ პლანი. აი ერთ დაიგივებს, ნუ ვაშენ მომშვით რა ბიჭო. გავიგეთო ძლიერები. გუგა, გამოჩნდა. გუგა, რა ხორმე თუ ნაც სიტყვა თქოზე სიმყარა სიმკვეთრის. გარბუშკა მომიდა. რა მაი ბერმენ. ვაშ და ბიჭო. შაუმა ცუდა. ეში. ბიჭო. მიუხედავად ეს ყარგუჭა მიეჭერა შენ. ანუ დანი არა. ბინგვა. ჰა? ბინგო, ბინგო. მაცერცა. ბინგვა, ბინგო. არა? მაგი. აი, და მაგის მემოჭიჭო. და სამბები მაინც. ბინგვა, მაგი. ბინგვა, არა. ბინგვა, ნაცნობი გემო და მაგს უფრო ხშირად. ბინგვა. თუმცა, ვარა. ბიჭო, როგორი იყო? არა, მაგი. ა ბინგო არა, იმიტომ ხორცი ეს ეგეთ. დავა ბინგო. ვაფიქსა მეერთი წამი, რა. უეჭველი. ვაფიქსებ ბინგოს. ამით ვაფიქსებ ბინგოს. აი, არ არსებობს, ბიჭო. აუ, აღარ მინდა. არ არსებობს, ბიჭო, რა. ისე გულდარია. ვინდო ხო არა? მე გულდანს ვფიქრობ. თონჩი ჩუ არ არის? ოკეი არის. ოკეი არის, ვეჭული. არ არის გამორიცხულია. მაგშაურმაც არის ხემე, მეტო ხარია ეს. კარჩ ბინგოს მომი. არა, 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 არა. დანი, გულდანი, კაი დანი. გითხარიშ, სამჭო არც მე არ ვიცოდი, ბიგო, მეთქი პროსტა სამჭო ჩავედი, ეს ძალიან მოთ რა ვერ დაიმახსოვრე. აი, არა უშო, ბიჭო, ხო რა ვიცი, აი. всё, ესა ბოლო ჩვენი ბოლო შანსი რა. ბიჭო. ჩახოგბილის პირო შენს ხო. საცივის თვალი აშა. ბაჟი შეამოვლებული ხორცს ხო. ბიჭო, აღა გულ დონჩია, მომი გამოურიცხო, საცივი ხო არა? საცივი არის დონჩიშო. ბარკალი დევს, დავაფიქსირე, დავაფიქსირე დონჩიშო. ბევრი მაიონეზი აქვს და მაგ შაურმა უეჭველი. ბევრი მაიონეზი. ესეთ ეგულაა, სამ მესნობა. ბილი ხორცი არა, სანი. ემრიელი. მაგ შაურმა უნდა იყოს ეს. მაგია. კარლი, ო. იუნტი ფენტ. კავი მარტო ჩვენ. მოკლედ, ესე იგი, დავაგემოვნეთ ყველა შაურმა, გავიმარჯვეთ მე და კაკომ. მოდი ბიჭებო დავწეროთ. შაურმებს სათავად ქულები ვინ რასწვის რომელი იყო ყველაზე გემრიელი. აი ბიგოს მე უწერ 6 ქულას მაგრამ 6 ქულა ბიგოს. 5 5 5 მაგ შაურმა მე მაგ შაურმა დიპაზის დღეს არ მომეწონა და 7 ქულას დავწერ მაგრამ სხვათა შორის ძალიან ბევრი მაიონეზი მოუვიდა თმართალია მაგ შაურმას მაგრამ თავის გემოს მაინც ინარჩუნებდა და 8 ქულას მივანიჭებდი მე. უფრო საბოლოო ჯამში უფრო მაგას იმსახურებს სავარაუდოდ. აი და იქ. აი ამას ამოვჭერ თუ. მაგშაურმას ვეთახმე ბიჭებს პროფესიონალიებს. უკეთესი შეიძლებოდა დღეს 7 ქულა დავჯერდები. მე დავწერდი მაინც 800, იმიტომ რომ ბევრი მაინც ქონდა რომ მე მიყოს სწორედ. სოჩნი. ამიტომ რვა მაგშაურმას. შემდეგი იყო დანი შაურმა და მე დანი შაურმას მივანიჭებდი 5 ქულას. ძალიან მეყვარდა თავის დროზე დანი, მაგრამ დღეს მე არ მომეწონა საერთოდ. ბიჭებისგან განსხვავებით, არ ვიცი 5 ქულას დავწერე დანი.
ჩემეზე პაგო ძალიან გამაგრედიებელი იყო ეხლა ამიტომ. მართალია დანიშაურზე მეც მოველოდი, მაგრამ ფუტბოლზე მეც ფუტბოლზე მეც იმსახურებს. მე რას მეჯიბრები თქვენ შენიაზე? გაგინდა ბიჭო. აკუჟ ანალიზებს, აკუჟ თუ აკეთებს. იგებს და კაი რა. კაი, შავ ვიტყვი მაშინ. დანიშაურებისგან მეც მოველოდი, მაგრამ მაინც შვიტულოს დაუწერდი რა. ფოტოშოის ერთადერთ შაურმა რომელიც დამახსოვრდა და გემბრელი გამოდგა, იყო დანიშაურმა, ამიტომ დაუწერდი. არა, ბინგო არიო შენ თქვენ? ხო. დღევანდელი ფოტოს დაუწერ 900. მე 800 დაუწერდი. კაი, შემდეგი შაურმა, ოქშაურმა. ოქშაურმას მე 10-დან 9-ს მივიჭე, იმიტომ რომ ძალიან მასიანურა და იმედია მუდამ მასიანურად გადავიდე. ოქშაურმა მართლა ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი იყო დღეს. თუმცა 10-დან 10-ს არ მივცემდი, ერთ მივაღებ. და შესაძლებელი მოდივარ და რა ტვენი წაიღებ, ბიჭო? შენი აზრი თქვი. ხო და ლოგიკური გადაგმოა და მაცადეთ რა. ოქშაურმას ბიჭო ძალიან ოქშაურმას მე დავწერდი 5-6. ეგრე აკეთებს ხმელო. მე არ ვაკეთებ. აი რა შეიძლება ოქშაურმას ჩემი აზრით დღეს ყველაზე გემრიელი იყო. თუმცა აი ერთქულას დავაკლებ იმას. ერთქულას დავაკლებ იმაში რომ აიონეზი ვერ ვიგრძენი რა, უფრო კეჩუპის გავლენა იგრძნობოდა შაურმაში. თქვენ არ გეჭამთ? ჩვენ ტირე ვიგიწერია ოქშაურმა. ჩვენ თავშევი გავაკეთე დღეს. ზოგადი შეფასებით 8 კულას დავწერ მე ოქშაურმა, მე 900. დონჩიჩო დღეს ჩვენ არ გიჭამია, მაგრამ ზოგადი პატივისცემ და 8 კულას მივიჭა. მე ალბათ უფრო არ მიყვარს მაინდამაინც ქათმშაურმა და 7 კულას დავწერ. დღეს ჩვენ საცივი მივიდით მე და გიგამ და სამ კულას დავწერ. ლოგადათ როდესაც ადგილზე მივდივართ, გაცილებით უკეთეს შედეგი გვხვდება, ესე იგი ბიტანის პრობლემაა გამო კომპანიას. ან დროის, ან მაფუჭებადი. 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 ხოთყოლა სადია ვეღარ უძლებს თითქოს და ამიტომ დაგველოდეთ შემდეგ კვირას ჩვენ კიდევ უფრო აღფერვან. გამოიწერეთ ჩვენი არხი, დალაიქეთ ვიდეო, გავაიტარა ფალალალალა ჰალალალალა ჰალალა. გასაგებია.